ჩვენ გვჭირდება კრიზისის გადაჭრა. ეს შეთანხმებაც ამისთვის არის ორიენტირებული და პირველი კითხვა რაც უნდა დავსვათ, ჭრის თუ არა დადებული შეთანხმება კრიზისს. ჩემი ისევე როგორც ნებისმიერი მოქალაქის მოლოდინი არის ზუსტად ეს და მთავარი ამოსავალი ამბავი არის ეს, რომ რაღაცის გადაჭრის გზა უნდა იყოს ეს და არა შეთანხმება შეთანხმებისთვის, ხო? ამიტომ ახლა დავსვათ ამ კითხვას. გადაიჭრა თუ არა რამე? ჩემი აზრით ჯერჯერობით არაფერი არ გადაჭრილა, მეცაც გეტყვით, მე მგონია რომ ოპოზიციის ნაწილს ჰქონდა მცდელობა რომ შეთანხმება შეთანხმებისთვის დაედო. ეს ყველაფერი გამოჩნდა შემდეგ დღეებში. შემდეგ დღეებში მე ამ ოპოზიციის წევრებმა დაიწყეს რკვევა, რა წერია ზუსტად შეთანხმებაში, რა ინტერპრეტაცია შეიძლება ჰქონდეს, ქართული ოცნების პასუხი ამაზე რა იქნება, ბელია რას ფიქრობს ამასთან დაკავშირებით, რაც კიდევ ცალკეული პრობლემაა, რომ ადამიანები, რომლებსაც ეხება შეთანხმება, იმასთან კომუნიკაცია უნდა არსებობდეს და ისინი ასე ვთქვათ თანხმობაზე უნდა იყვნენ, ხო? როცა ვლაპარაკობთ 20 ივნისზე მაგალითად, მინიმუმ ეს უნდა ნიშნავდეს, რომ სამოქალაქო აქტივისტები თანახმანი არიან 20 ივნისის საქმესთან დაკავშირებით ამინისტიაზე. პოლიტიკოსისთვის ვინც არ უნდა იყოს ეს, ეს ნიკამელია იქნება თუ ვინმე სხვა, ეს არის მორალური დილემა. ის რომ შენ გამოდიხარ ციხიდან, მათ შორის იმის ხარჯზე, რომ სხვა ადამიანების მიმართ მოძალადეები ამინისტირებულები გახდნენ. და რთული პოლიტიკური გადაწყვეტილებაა ეს, რაც არ უნდა კარგი ან ცუდი პოლიტიკური ლიდერი იყოს ადამიანი, ეს უკვე ხილულია და მისთვის ხადია, რომ ამით მიიღებს პოლიტიკურ ზიანს, მათ შორის ელექტორალურ ზიანს, ხო? აქედან გამომდინარე, აი ამ ეს შეთანხმება რაღაცა დიცურად უნდა დავინახოთ და არა იმ დღის ფარგლებში, როცა ამ შეთანხმებას ხელი მოეწერა. კრიზისიდან გამოგვიყვანს ის, რომ უბრალოდ ოპოზიცია პარლამენტში შევა, აი მხოლოდ ეს აქტი რამე კრიზისს გადაჭრის? მე მგონია რომ არ გადაჭრის. სინამდვილეში ამის უკან ბევრი ნაბიჯები უნდა იდგას, რამაც უნდა გამოგვიყვანოს ამ ჩიხიდან. ეს ჩიხი არის უკვე ძალიან რადიკალური არის, მე მგონია. ეს ჩიხი და ეს ჩიხი არ გადის, ამ ჩიხის გზა არ გადის, გადის მაინდამაინც პარლამენტში შესვლა არ შესვლის, ოპოზიციის პარლამენტში შესვლა არ შესვლის თემაზე. სულ სხვა რამეზეა საუბარი. იმაზეა საუბარი, რომ საზოგადოება გაიხლიჩა და ეს გახლეჩილი საზოგადო ამ გახლეჩილ საზოგადოებაში უფრო და უფრო მეტი აგრესია, ეს აგრესია იზრდება ერთმანეთის მიმართ სიძულვილი და ამაზე პასუხისგებელი პირველ რიგში არის ხელისუფლება. ხელისუფლება მაქსიმალურად ეცადა ამ საზოგადოების მინიმუმ ორად გაყოფას, რომ ვიღაცეები არსებობენ თეთრები და შავები. ოღონდ ეს თეთრები და შავების როლები ოპოზიციის პერსპექტივიდან სხვანაირია და ხელისუფლების პერსპექტივიდან სხვანაირია და ამ ხალხს სინამდვილეში სხვა რამე აღელებს. ამ ხალხს აღელებს აი ამ წუთიერი პრობლემები, რომლის გადაჭრა შეუძლებელია ზუსტად ამ კრიზისის გამო, ხო? ეს ამ წუთიერი პრობლემები რა არის? ის რომ უსამართლობის და დაუჯერებლობის შეგრძნება არსებობს, ის რომ კორუფციაა, ხო? ის რომ კრიმინალური ავტორიტეტები გაძლიერდნენ. ევროპელ დიპლომატებს ჩვენივრად მოიხსენებათ აქ რა გარემოა. ადამიანები, მათ შორის პოლიტიკური, მნიშვნელოვანი პოლიტიკური აქტორები ერთმანეთზე რას ფიქრობენ, ან რას ჩადიან ერთმანეთის მიმართ. ბევრს გონია რომ რაღაც იქ სხვები, ვთქვათ, რაღაც ევროპელები, ამერიკელები აზრზე არ არიან. რა ხდება აქ და უბრალოდ ჩამოდნენ და ჭკუას გვარიგებენ. ეს ესე არ არის, ეს ადამიანები წილგან წამდე მუდმივ რეჟიმში არიან პროცესში ჩართულები და კარგად იციან აქ ველზე რა ხდება. ამიტომ ყველა ცდელობა, რომ ან ხელისუფლებამ, ან ოპოზიციამ რაიმენაირად, ასე ვთქვათ, გადააგდოს ან მოატყუოს დასავლელი პარტნიორები, არც ერთ შემთხვევაში არ გამოვა ეგ საქმე. ზუსტად ეს გვაძლევს სინამდვილეში შანსს, რომ ამ კრიზისიდან გამოვიდეთ. ოღონდ კრიზისიდან გამოსვლა არ ნიშნავს იმას, რომ ადამიანებმა, მათ შორის ამ მხარეებმა და აქტორებმა ერთმანეთში, აი ეს მარტივად თქვათ, არ ივაჭრო. ბევრ ადამიანს უცხოდ გონიათ, რომ რახან მოლაპარაკებები მიდის მაგალითად პარალელურ რეჟიმში, არ უნდა იარსებოს აქტივიზმმა, არ უნდა იარსებოს ქუჩამ. სინამდვილეში ეს ესე არ არის, ეს არის თამდევი ფაქტორი, საკმაოდ მნიშვნელოვანი ფაქტორი, იმიტომ რომ როდესაც საუბრობთ, რომ ორივე მხარემ რაღაცა უნდა დათმოს, მათ შორის ვაჭრობის საგანი შეიძლება გახდეს აქტივიზმი და ქუჩის საკითხი. ოღონდ როცა აქტივიზმზე ვლაპარაკობთ, არ ვლაპარაკობთ მარტო პოლიტიკურ აქტივიზმზე, იმიტომ რომ სინამდვილეში ბოლო
წლების განმავლობაში ზუსტად აი ამ პოლიტიკურმა პროცესებმა გამოაჩინა, რომ მნიშვნელოვანია არა მარტო პარტიული აქტივიზმი, არამედ ზოგადად სამოქალაქო აქტივიზმი, ადამიანების ხმა და ეს ადამიანების ხმა ახდენს ზეგავლენას. Რო წამოყოთ ქრონოლოგიურად უკან, თუნდაც ნამახვანის პროტესტი რო ავიღოთ, აქ საუბარი 400 გასმით არ არის იმაზე, ჩვენ მოგწონს თუ არ მოგწონს. ჩვენ შეიძლება სხვადასხვანაირად ხედავდეთ თითოეულ პროტესტს, მაგრამ არის თუ არა ეფექტური, ეს არის ცალკეული კითხვა. ნამახვანის პროტესტი მაგალითად, რომელიც საკმაოდ ეფექტური არის ბოლოთების განმავლობაში და ფაქტიურად პოლიტიკა კეთდება იქ. Да, ეს არის იშვიათი ამბავი, იმიტომ რომ პერიფერიებში, როგორც ასეთი საქართველოში, იშვიათად კეთდება ხოლმე პოლიტიკა, პოლიტიკური პროცესები იშვიათად მიდის ხოლმე და ყველაფერი რატომღაც არის რუსთაველის პროსპექტზე თავმოყრილი და ეს არის რაღაცა გარღვევა ჩემი აზრით. მეორე ამბავი, თქვა იგივე 20 ივნისის პროტესტები, განგრძობადი პროტესტები რო ავიღოთ, იმიტომ რომ ამ 20 ივნისიდან მე ერთი წე ფაქტიურად რამის ერთი წელი გააგრძელა ამ ყველაფერმა თუხთუხი, ასე ვთქვა. ისიც იყო მნიშვნელოვანი ამბავი, რომელიც ახალი პოლიტიკური დღესასწაულის შექმნა, ხო, საბოლოო ჯამში აი 2 წლის პერსპექტივიდან რო უყურებთ, ეგ ეგრეა, იმიტომ რომ მანამდე დღესასწაულში არ იყო სამართლიანი საარჩევნო მოდელი, ფაქტიურად იმ პროტესტმა შექმნა, რომ პირობა დადო თათმაოცნებამა არჩევნებთან დაკავშირებით, რომელიც შემდგომში არ შეასრულა, მაგრამ ის ხომ იძულებული იყო, რომ რაღაცა პირობები დაედო და მას შეშინებოდა მოქალაქეების, რომლებიც უკანაც მეტწილად პარტიები არ იდგნენ საერთოდ. ხშირად შეიძლება ოპოზიცია სვავდეს პრობლემას ისე, რომ თითქოს ადამიანებში არის პრობლემა, ვთქვათ, რომელიმე მინისტრში ან ზოგადად მთავრობაში და ადამიანებს ეუბნება, რომ უნდა გადავაყენოთ ვიღაცეები და სხვები შევცვალოთ სხვა ადამიანებით, მაგრამ სინამდვილეში პრობლემა უმეტესწილად არის ხოლმე შინაარსში. მე მგონი ბოლო 2-3 წლის მანძილზე ზუსტად ტენდენციაა, რომ მათ შორის ოპოზიცია ნელ-ნელა ეჩვევა, რომ პრობლემები დასვას არა ადამიანებზე, არამედ შინაარსებზე. ის ფაქტიურად იძულებული გახდა, რომ აი ამ შინაარსებზე ყოფილიყო კონცენტრირებული. აქტივიზმის ნაწილში მაინც ხშირად ოპოზიციური პარტიები მიდრეკილები არიან, რომ რაღაცა დაისახონ ისეთი მიზნები, რომლებიც ადამიანების ცვლილებებს ეხება პირველ რიგში. Да, ეს არ არის სინამდვილეში გრძელვადიანი გეგმები, კაცმა რო თქოს, აი რო შევხედავთ, ხედავთ რომ უნდათ რომ რაღაცა აქცია დაინიშნოს, აქცია დღეს იხმაურებს და რაღაცა შეცვლის. ეს ესე არ მუშაობს სინამდვილეში. ეს რომ ასე არ მუშაობს, ამ ქვეყნის ისტორიამაც გვიჩვენა და გვიჩვენა სხვა ქვეყნების ისტორიამაც. იგივე ხა, თუ ჩვენი პერსპექტივიდან გავიხსენოთ 2003 წელს ვარდების რევოლუცია, ეგეგრე არ მომხდარა, ხო, რაღაცა უცებ მომხდა, ხო? ამას გააჩნდა ინტენსივობა, რომელიც ყოველდღიურად იზრდებოდა და მე 2003 წლის 23 ნოემბერს რაღაც კონკრეტულ ამბავში გადაითარგმნა და მანამდე იყო ბევრი აქტივისტური ჯგუფი, რომელსაც სულ სხვადასხვა დღესასწაულები ჰქონდათ, პოლიტიკური პარტიები და სხვადასხვა პოლიტიკური პარტიები იყო და მრავალფეროვნება იყო. ხო, აქაც ეშლებათ ხოლმე ჩემი აზრით ოპოზიციურ პარტიებს და ადამიანებს ეუბნებიან, რომ მნიშვნელოვანია გაერთიანება, რომ აი ჩვენ უნდა ვიყოთ ერთი ხმა. მე მგონია, რომ ოპოზიცია რაც უფრო ერთი ხმის პრინციპით იმუშავებს, მით უფრო უინტერესო გახდება, იმიტომ რომ პარტიების დანიშნულება რა არის, რომ ის პარტიების საკუთარი მრავალფეროვნებებით ბევრ ადამიანს მიწვდეს. ჩვენი კონსენსუსი უნდა შედგეს რაღაცა პოლიტიკურ თამაშის წესებზე. ეს არის მთავარი ამბავი. და სინამდვილეში ხა მიდის პროცესი, როცა თამაშის წესების შემუშავებას ვცდილობთ. რომელიც ვცდილობთ, რომ ასევე გაიზიაროს ქართულმა უცხოებმა, ხო? პოლიტიკურ თამაშის წესებზე თუ შევთანხმდით, მე შინაარსზე შეიძლება განსხვავებული პოზიციები ქონდეს და მე მგონია ეს პრობლემას არ წარმოადგენს. და აქტივიზმიც თავისი არსით არის ასეთი. აქტივიზმი არის სხვადასხვანაირი. აქტივიზმი არის რადიკალური, უფრო შემრიგებული. აქტივიზმი არის ადამიანს მეგაფონი რო უჭირავს ხელში და ღრიალებს. აქტივიზმი არის ამბავი, როცა ახალგაზრდები შეიძლება დაორგანიზდნენ და დანაგვიანებული ადგილი დაალაგონ, იმიტომ რომ მუნიციპალიტეტს ამის თავი
არა აქვს და თვალს ხუჭავს რაღაცა პრობლემაზე, ხო? რაღაცა პრობლემის გადაჭრაზე იყოს ორიენტირებული. აქტივიზმი არის რაღაცა არტისტული პერფორმანსი, როცა შეიძლება პოეტმა ლექსი წაიკითხოს და ის მნიშვნელოვანი манифеסטי გახდეს, ან რაღაცა კონკრეტული სიმღერა. ამის გამოცდილებები ბევრი გვაქვს, ხო? აი მაგალითად ჩვენ თუ გავხსენოთ 9 აპრილი რაღაცა ერთ კონკრეტულ სიმღერასთან ასოცირდება ჩვენთვის, ხო? ეს ასე ვთქვათ, პატარა ამბები სინამდვილეში ქმნის ახლებურ გარემოს. 20 ივნისის შემდეგაც ეგ მოხდა. აი ამ რაღაც კონკრეტულმა პატარ ამბებმა აქციაზე დაბადებულმა დღის წესრიგებმა შექმნა შემდეგი 2-3 წელი, რაშიც ახლა ვცხოვრობთ, ხო?